Საქალაქო სასამართლოში უკვე 4 საათზე მეტი გრძელდება პოლიტიკური პატიმრების პროცესი. Იმის მიუხედავად, რომ 11 დაკავებული საქმე გაერთიანებულია, სასამართლომ თავდაპირველად პროცესისთვის ისეთი პატარა დარბაზი გამოყო, რომ ადვოკატებისთვის ოთახში დამატებითი მაგიტის შეტანა გახდა საჭირო. Თუმცა მოგვიანებით პროცესი უკვე დიდ დარბაზში გაგრძელდა. 11-ვე დაკავებულს გამოძიება ედავება ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას. დღეს ერთადერთი საკითხი განიხილება და წყდება, დატოვებს თუ არა დაკავებულებს სასამართლო წინასწარ პატიმრობაში. რაც შეეხება უშუალოდ წინა სასამართლოს ხდომას, ის პროკურატურის მოთხოვნით 5 მარტამდეა გადადებული იმის გამო, რომ ბრალდების მხარეს დაკავებულების წინააღმდეგ მტკიცებულებები არ აქვს. ნინო ჟიჟიაშვილი ჩაგორთვება ახლა სასამართლოდან პირდაპირ ეთერში და გვეტყვის, როგორ გრძელდება სასამართლო პროცესი და როდისთვის იქნება ცნობილი გადაწყვეტილება. მიშა, როგორც ახლა არის ტექნიკური შესვენება, ასევე 10 წუთიანი, მაგრამ როგორც შენ უყვეთხვი, სასამართლოს ხდომა გრძელდება დიდ დარბაზში, პირველ დარბაზში. ამას დილიდანვე მოითხოვდნენ აქ შეკრებილი ადამიანები და მოითხოვდნენ ადვოკატებიც, მაგრამ არ გაითვალისწინა სასამართლომ მათი ეს მოთხოვნა თავდაპირველად და ხდომა დაიწყო მესამე დარბაზში და იქაც შემდეგ ადვოკატებმა დააყენეს შუამდგომლობა და მოითხოვეს, რომ შეცვლილიყო დარბაზი. როდესაც უკვე გადაინაცვლეს პროცესის მონაწილეებმა პირველ დარბაზში, მოსამართლე ქეთევან ჯაჭვაძემ სწორედ ამაზე საუბრით გახსნას ხდომა, მან განმარტა, რომ მათაც ჰქონდათ საუბარი და მსჯელობა იმის შესახებ, რომ ეს ხდომა ჩატარებულიყო პირველ დარბაზში, მაგრამ მან მიზანშეწონილად მიიჩნია, რომ ეს მომხდარიყო მესამე დარბაზში, რადგან თვლიდა, რომ ეს უფრო მეტი კომფორტი იქნებოდა ადვოკატებისთვის, რადგან სწორედ უფლებადამცველების უკან ისხდებოდნენ პატიმრები ამ შემთხვევაში. ამის შემდეგ კი პროკურატურამ დააყენა უკვე თავისი პოზიცია წარმოადგინა, შუამდგომლობა დააყენა და ცხადია პროკურორები მოითხოვენ, რომ 11-ვე პირი დარჩეს წინასწარ პატიმრობაში. მათი მთავარი არგუმენტი კი იყო ის, რომ დაცვის მხარეს არ წარმოუდგენია არც ერთი მტკიცებულება იმის დასასაბუთებლად, რომ ეს ადამიანები არიან უდანაშაულოები და იმსახურებენ, რომ იყვნენ თავისუფლები. თავის მხრივ დაცვის მხრიდანაც ჰქონდა უკვე რამდენიმე ადვოკატს სიტყვა, მათ შორის სიტყვით გამოვიდნენ ანდრო ჭიჭინაძისა და ონისე ცხადაძის ადვოკატებიც და დააყენეს შუამდგომლობებიც. ორივე შემთხვევაში ადვოკატები მოითხოვენ, რომ ან გაათავისუფლონ მათი დაცვის ქვეშ მყოფები, ან მაქსიმუმის სახით გამოიყენონ გირაო აღკვეთ ღონისძიებად და ისინი ამბობენ, მათ შორის საუბარი იყო საქმის მასალებზეც, ისინი ამბობენ, რომ საქმის არც ერთი მასალით არ დგინდება, რომ ეს ადამიანები არიან დამნაშავეები და ისინი აუცილებლად უნდა გაათავისუფლონ, მით უმეტეს ამ პირობებში, როდესაც წინა სასამართლოს ხდომა გადაიდო 5 მარტამდე და აბსოლუტურად ყველა ადვოკატმა ასევე ისაუბრა და დააყენა მოსამართლე ქეთევან ჯაჭვაძის პირადი პასუხისმგებლობა. სთხოვენ ადვოკატები მას, რომ თავისი ინდივიდუალური პრინციპებიდან ამოვიდეს და ისე მიიღოს გადაწყვეტილება და არა იმ აზრიდან, რომელიც ახლა მის კლანში არის გაბატონებული და არ მიიღოს მაამებლური გადაწყვეტილება, რომელიც ეამება მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტულ პოლიტიკურ ჯგუფს. ახლო და კარგი კომუნიკაცია ბრალდებულებთან, 14 და 15 ადვოკატი და თარჯიმანი ზუსტად ერთმანეთთან ბრალდებული, ერთმანეთის მოპირდაპირედ და გასწვრივ ვერ დაჯდება და ეს არანაირად არ ნიშნავს. სასამართლო იყო გარანტია იმისი, რომ არც ერთ ბრალდებულს და არც ერთ ადვოკატს არ შეეზღუდებოდა ერთმანეთთან კომუნიკაცია. შესაბამისად, ყველანაირად ადვოკატების ბრალდებულებთან კომუნიკაციის უფლება იყო დაცული. მოსულ შემთხვევაში არც ერთ მხარეს არ არის წარმოქმნილი რაიმე ახალი მტკიცებულება, რაც დაადასტურებდა იმ გარემოებას, რომ აღარ არსებობს ის საფრთხეები, რაც არსებობდა პირველი წარდგენის ფორმაზე. ამდენად ჩვენ მიგვაჩნია, რომ ბრალდებულების მიმართ გამოყენებული აღკვეთის ღონისძიება დარჩეს სავაშში. ახალი არსებითი მნიშვნელობის მქონე გარემოება, რაც წარმოდგენილი უნდა იყოს მხარეებისთვის და ზემოქმედებას მოახდენ და აღკვეთი ღონისძიების შეცვლაზე ან გაუქმებაზე არ არის წარმოდგენილი, არც დაცვის და არც ბრალდების მხარის მიერ. შესაბამისად მიგვაჩნია, რომ პატიმრობა არის აღკვეთი ღონისძიების ის სახე, რაც დღეის მდგომარეობითაც რელევანტური გახლავთ. ანუ კოპი-პეისტით არ გაქვს გადატანილი ბატონო მოსამართლე. ეს იმას კი არ ედო თქვენ რა თქმა უნდა, ეხლა ბრალდების მხარეა თქვენ არ შეცვლით, მაგრამ ზუსტად გადმოიტანეთ იგივე და დაუკმაყოფილეთ და ჩემთვის აი ეს არის გასაკვირი. და ამ წუთში გეტყვით, რატომ აქვს პრეტენზია სასამართლოს განჩინებაზე, რომელიც თქვენს მიერ იქნა გამოტანილი და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ესეთ ფორმალური პროცესია დღეს ბრალდების მხარეს. დღემდე არ მოუპოვებია თუნდაც ერთი პოლიციელის გამოკითხვის ოქმი არ დევს საქმეში. შეთითხოვნა იქნება ბატონო მოსამართლე 158-დან ალბათ 58-ს მაინც ხო გამოკითხავს ბრალდების მხარე. ვიღაცა მოწმებს ეგრეთ წოდებულ
დამოკიდებული ოქროს მოწვევს მოძებნიან, რომელსაც წარმოგვიდგენენ სასამართლოში, დაანახებენ ანდრო ჭიჭინაძის იმას ფოტოს და ეთქვია, რომ აიცით რა, ანდრო ჭიჭინაძემ ზუსტად ბოთლი რომ განმოაგდო, ამ პიროტექნიკა რომ ისროლა, ეს მე დაზიანება მომაყენა. მე მგონი ცოტა სამარცხვინოა და არ შეიძლება ეხლა ჩვენ საუბრობდეთ სამართლიან სასამართლოზე. თქვენგან ეს იქნება გმირობა და იქ ჩაიწერები და ან ეს მუხტი განიმუხტება ყველაფერი ის აქციებთან დაკავშირებით რაც არის და მე გთხოვთ თქვენ რომ შუამდგომლობის სასამართლოს წინაშე თხოვნა შუამდგომლობამ მეთხოვნა არავის წინაშე არ მაქვს ნამდვილად და არც დავალებული არა ვარ არავის წინაშე მე შუამდგომლობის სასამართლოს წინაშე რომ არ იქნას გაზიარებული ბრალდების მხარის მიერ მოყვანილი არგუმენტაცია ეს როლი რომელიც დღეს მიაკუთვნა სასამართლო ეგრეთ წოდებულ ბრალდებამ და სასამართლომაც ამას ნოტარიუსივით ბიჭიდი დაადო და პატიმრობაში დატოვა ეს არის ჩვენთვის ყოველნაირად მიუღებელი და ამიტომ გათვალისწინებული იყო ჩვენი შუამდგომლობა და მე ვთხოვ კიდე სასამართლოს რომ არც ერთი აქვეთ ღონისძიება არ იყო შეფარდებული მის მიმართ. ერთი სიტყვა მითხარით თქვენივე შუამდგომლობიდან რომელ მტკიცებულობაზე შეიძლება მოახდინოს ზემოქმედება არა მხოლოდ გიორგი ტერვიშვილმა, არამედ სხვა ნებისმიერმა პირმა. მაშინ, როდესაც თქვენ თვითონვე წერთ, რომ სხვა მოწმეების და სხვა ბრალდებულების დადგენა კი არ გინდათ, არამედ ეს გაქვთ მხოლოდ ჩასატარებელი. ჩემი დასაშვები არ აღიარებს დანაშაულს, წარმოდგენილია ვიდეოკადრები, წარმოდგენილია ექსპერტიზა. ამ ვიდეოკადრებზე არ არის ბატონო მოსამართლე ასახული დანაშაულის ჩადენის ჩემი აზრით არც ერთი ელემენტი. პროცესზე წარმოდგენილი არის მხოლოდ მონაწილე პირები. მე ვერ ვხედავ ამ პროცესზე წარმოდგენილ ორგანიზატორებს. თუ არის ამაზე საფუძველი, სადმე გინახავთ რაიმეს ორგანიზება ორგანიზატორის გარეშე? დღეს უნდა თქვას თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ქეთევან ჯაჭვაძემ, როგორი იქნება მისი გადაწყვეტილება, გაუშვებს თუ არა 11 რეჟიმის პატიმარს ისევ პატიმრობაში, გაუხანძილებს თუ არა მათ წინასწარი პატიმრობის ვადას. დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში განიხილება მსახიობ ანდრო ჭიჭინაძის, იუმორისტ და სტენდაპერ ონისე ცხადაძის და კიდევ 9 პირის პროცესი, როგორც გითხარით, მათ პატიმრობაში დატოვებასთან დაკავშირებით მსჯელობს თბილისის საქალაქო სასამართლო და ალბათ გადაწყვეტილებაც უკვე უახლოეს საათებში გახდება ცნობილი. დღეს ასევე ბრალდებულები გამოიყენებენ სიტყვის მიმართით უფლებასაც და მიმართავენ საზოგადოებასა და სასამართლოს.